აფხაზეთი არის საქართველო და აფხაზეთის მომავალი უკავშირდება საქართველოს. ამ დღეს მოხდა უბრალოდ დამოუკიდებლობის აღდგენა თავიდან და ახალი დასაბამი გააჩინა ჩვენში. მე მინდა რომ ყველა ის ადამიანი დავაფასო, რომელმაც თავი გაწია 9 აპრილისთვის. ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყოველთვის ერთმანეთის გამარჯვების მსხვერპლთ. გამოსავალი სიყვარულია და ამ სიყვარულით მოპოვებული ნდობა, რომელიც გააქარვებს ზიზგს, რას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია. ისინი წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ეზოში ასეთი ღონისძიებები უკვე ტრადიციად იქცა და ბავშვებიც შემეცნებით პროექტებში დიდი ინტერესით ერთვებიან. მორიგი საღამო 9 აპრილის თემას მიეძღვნა, სადაც მოსწავლეებმა ესეების სახელწოდებით ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით წარადგინეს. ბავშვებმა სამაჩაბლოსა და აფხაზეთის თემატიკაზე საკუთარი ემოციები და ნაზრევი დამსწრე საზოგადოებას გაუზიარეს. აღსანიშნავია, რომ მონაწილეებმა ნაშრომში ყურადღება აფხაზი ხალხის სიყვარულსა და საერთო ფასეულობებს გამახვილა. საქართველოს ისტორიაში მძიმე და ამავდროულად სასიხარულო დღის გახსენება კლასიკური და ხალხური მუსიკის ფონზე წარიმართა, ასევე შესრულდა საცეკვაო ნომრებიც. სოდათი გავრისკეთ, რომ ორი პროექტი შევაერთეთ ერთად, ეს იყო აფხაზეთის თემატიკა, ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით და მოვუსმინოთ ჩვენ შვილებს, ეს იყო ბავშვებისა და მშობლების ურთიერთობა და საშიშროება იყო იმისა, რომ რაღაცა თავარი სათქმელები არ დაკარგულიყო ამ თემაშიც და ამ თემაშიც. მაგრამ როგორც ბოლოს აღმოჩნდა, ფაქტობრივად აი აფხაზეთის თემატიკა ძალიან დიდად არის დაკავშირებული ოჯახში შვილსა და მშობელს შორის ურთიერთობაზე. ეს ბავშვებმა თვითონ ესეებში გამოკვეთეს. და ორი რამ, რაც ამ ესეებში აფხაზეთის თემატიკაზე გამოიკვეთა, ეს იყო პირველი, რომ ახსოვთ ბავშვებს აფხაზეთი და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი რამ. და მეორე, რომ გადარჩენა და გამოსავალი არის სიყვარულში, პატიებაში და მათ აღნიშნეს, რომ ერთმანეთის დაბრუნებაში არის გამოსავალი, არა ტერიტორიის დაბრუნებაში, არამედ ადამიანების დაბრუნებაში. აფხაზმა უნდა დაიბრუნოს ქართველი და ქართველმა უნდა დაიბრუნოს აფხაზი. მეორე პათოსი ეს იყო შვილებთან ურთიერთობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, გამოიკვეთა, რომ ჩვენი მთავარი საკვები შვილებისთვის ვართ თვითონ ჩვენ, ჩვენი გახარებული, ჩვენი დაიმედებული, ჩვენი გაკვირვებული სახეები სამყაროთ ღმერთის დიდებით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ და ყველაზე მნიშვნელოვანი საკვები, რაც შეიძლება ჩვენ შვილებს მივცეთ. ამიტომ ერთის ხრივ გამოსავალი არის ჩვენში, ჩვენ შვილებთან, ჩვენ მეგობრებთან, ჩვენ საზოგადოებასთან სწორ ურთიერთობაში და აი ამ გამთლიანებით აუცილებლად გამთლიანდება ჩვენი ქვეყანა. ქვეყნის ისტორიული თარიღის აღნიშვნა ახალგაზრდებისათვის სევდის და ამავდროულად სიხარულის მომგვრელი აღმოჩნდა. შინაგანად ყველა ჩვენ წილ აფხაზეთს დავატარებთ გულით და იმედი გვაქვს, ეს სიყვარული რეალურ ურთიერთობებში გადაიზრდება, განაცხადეს მოსწავლეებმა. პროექტში ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომლებმაც მოგცეს იმის საშუალება, რომ ჩვენი სიტყვა ახალთაობას გვეთქვა 9 აპრილზე თუნდაც და გარდა იმისა, რომ 9 აპრილზე ან ტრაგედიული თარიღი არის ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის, ის დასამახსოვრებელი და გასახსენებელია, რომ ამ დღეს მოხდა უბრალოდ დამოუკიდებლობის აღდგენა თავიდან და მნიშვნელოვანია, რომ ეს თარიღი უფრო მეტად გვახსოვდეს, ვიდრე ის ტკივილი. რომ ახალს მისცა რაღაც საწყისი, ახალი დასაბამი გააჩინა ჩვენში, ახალი რწმენის მიზეზი მოქცა და ძალიან დიდი მადლობა ამ ყველას, ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ყველაფერში და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც მომისმინეს და ჩემი ტკივილი გაიგეს. ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით იყო ზოგადი თემა ღონისძიების, მაგრამ ჩემი თემა საერთოდ გამარჯობა აფხაზითო შენი და მნიშვნელოვანია, რომ მივესალმოთ ჩვენ და ჩვენი თანამოძმოები ერთმანეთს და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყოველთვის ერთმანეთის გამარჯვების მსხვერპლთ ვართ. ეს ღონისძიება ეხებოდა აფხაზეთს, საქართველო აფხაზეთის ტკივილს. ეს ღონისძიება იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხალხს ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ აფხაზეთის არის საქართველო და აფხაზეთის მომავალი უკავშირდება საქართველოს. ყველა ქართველს ისა დაღადაწევს აფხაზეთი. ვიმედოვნებ, რომ მალე დაუბრუნდება სამშობლოს. მინდა რომ ყველა ის ადამიანის დავაფასო, რომელმაც თავი გაწია 9 აპრილისთვის, რომელიც გმულად იდგა, რომელმაც სისხლი დაღვარეს დღევანდელი დღისთვის. მინდა რომ ეს ყველა ამ ადამიანის მშობელს უდიდესი პატივისცემა ჩემგან და დღეს პირადად მე ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით დავწერე ესე და წავიკითხე. ეს ესე შეეხებოდა ჩვენ დაკარგულ ტერიტორიებს, აფხაზეთსა და სამაჩაბლოს.
და გამოვკვეთე ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენ ქართველ ერს გვაწუხებს. ჩემი გარდაცვალების გამო ხშირად მიჩნდება საინტერესო თუ უინტერესო შეკითხვები. ესეც ხშირად პასუხს ვერ ვცემ. ამჯერმე ჩემ მშობლებსაც დაუსვი შეკითხვა. ღონისძიების მეორე ნაწილში შვილებმა დაწერეს ანონიმური წერილები მშობლებისათვის თემაზე. მოვუსმინოთ ჩვენ შვილებს, სანამ ისინი გვისმენენ. სადაც ბავშვებმა მშობლებს საკუთარი სურვილები გაუზიარეს, თუ როგორი ურთიერთობა სურთ მშობლებთან. ზოგიერთმა მათგანმა კი საკუთარი თავი მშობლის როლშიც ჩააყენა და აღწერა, თუ როგორი იქნება სამომავლოდ მათი მიდგომები შვილების მიმართ. იტალიელი პედაგოგი ფრანკო ნემბრინი და ის იკვლევს აი ამ ბავშვებსა და მშობლებს შორის ურთიერთობას, აღზრდის თეორიებს და ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ შვილებიო, თითქმის ყველაფერს პატიობენო მშობლებსო. შვილებიო, თითქმის ყველაფერს პატიობენ მშობლებსო. ერთადერთი რამის გარდაო, როდესაცო მშობლებში ხედავენო იმას, რომ ამ ცხოვრებას აზრი არ აქვს. ანუ ეს არის ყველაზე უპატიებელიო შვილებისთვის, როდესაც ჩამქრალი თვალები აქვს მშობელს და ყოველდღიურობით დაღლილი მოსული სახლში თითქოს ანახებს, რომ ეს ცხოვრება არის მხოლოდ რუტინა. ამიტომ ჩვენ მშობლებს გმართებს ერთი ორად ამაზე ფიქრი. ბავშვებს, რომლებმაც აფხაზეთისა და სამაჩაბლოს თემატიკაზე ესეები წარადგინეს, პროექტის ორგანიზატორებმა სიმბოლური საჩუქრები და ინგლისური ენის შემსწავლელი ვაუჩერები გადასცეს. დავაჯილდოვეთ გამარჯვებულები, ესე იგი, თუმცა ყველას, აბსოლუტურად ყველა მონაწილეს გადაეცა ფულადი პრიზები, ასევე ვაუჩერები რაღაცა სწავლისა ინგლისურის კონკრეტულად. ორგანიზაცია BBC არის იმან სპონტანურად, ასე ვთქვათ, გამოავლინა თავისი სურვილი ამ ბავშვების დაჯილდოვებისა და მთლიანობაში ძალიან სასარგებლო გამოვიდა. მშობლები დაესწრნენ უამრავი, სასულიერო პირები, ბავშვები იმღერეს, გამხიარულდნენ და ყველაზე მთავარი სათქმელები მაინც როგორც მარცვალი სიკეთისა ჩაიდესა. ეს არის ჩვენი აფხაზეთი და ეს არის ერთმანეთთან შვილებისა და მშობლების ურთიერთობა. დღეს არის მნიშვნელოვანი თარიღი და ვიხილეთ ულამაზესი ნიჭის საღამო. ჩვენმა ცენტრმა გადაწყვიტა, რომ ყველა მონაწილე დაეჯილდოვებინა ვაუჩერით. ეს გახლავთ ფულადი ჯილდოები, რომელიც არის 50-ლარიანი ვაუჩერები, 100-ლარიანი, 300-ლარიანი და 500-ლარიანი, რომელიც გადაეცემა პირველ, მეორე, მესამე ადგილს და დანარჩენ ყველა მონაწილეს და ძალიან მოხარული ვარ, ძალიან კმაყოფილი ვარ, რაც ვიხილეთ, ძალიან მომწონს ეს პროექტი თვითონ და შეძლებს დაგვარეთ ყოველთვის შესწრები, როდესაც საშუალება მაქვს. ისინი წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით ჩატარდა.